Bu keserle bitmek o prebo. Dres çuvaks treningiz dere. İm partnere bir satış da investore bir satış. Visas gazet çoğdile bağımsız mürekuli. İthanam şomruz kompaniyesinden zanlıya seriyoz ulat. Tu dremandil bir öbürüz gavit olisi nefret atsım soplu yoşik de bata zoga da teklaram gümarın batsariz. Tavşi ve minda abonuşno. Kompaniyas Skyward Community. Romelis ofizyonu tariz daregisere buli İngilizce. Aksiye bir olmasa çok bir dolu Anadolu Yunuskis. 32% intelektüel bir sakutrebis. Es kolaperiyeli de ofizyonu da registre buli İngilizce. Ay es kompanya, çoğun rap platformu zetsu muşu obda, rap platformu am sakciyo paket. Tan dres çoğun razı da suna bir sağlık, tam gurna bir muşu ot partnerli programı da seçimdek. Es ariz zavya muşu olmanı gavaş Velaperi mi kubarı burası çöne platformu zıvaket Aris da gavşeri Evropul registrasiyastan, Evropul interesseptan, da tüton Anadolu İnskis ideologi Aris Zoredis, Rom İğosum Şüydoba Kökanaşi, Sopliyoşi, Rom Misi Proyekte bir tıkız korçildi ba Dubai'şi da es Aris Zalyan Müşolovani, Ratoma Evçiyaman Konkret Kulates Kökana, da çöne platformu zıvaket muşa obda partneron programı şimart, Ez platforma წლების განმავლობაში 2014 წლიდან დღემდე ასრულებს თავის დაბირებებს, თავის ხელშეკრულებაში ჩადებულ იდეოლოგიას და დღემდე აი ამ პირობებშიც კი ჩვენ არაჩვეულებრივად მუშაობთ, გვაქვს ძალიან დიდი წარმატებები და დღეს ჩვენ აი ამ ტრენინგზე სწორედ იმაზე ვისაუბრებთ, რა ნაბიჯები უნდა გავაკეთოთ, ძალიან მარტივი ნაბიჯები, რომელიც საშუალებას მოგვცემს, რომ ქონდეს გამოუმუშავება მანამდე, სანამ ჩვენ ავიღებთ დივიდენდებს, დაიწყება ბირჟაზე ასე ვთქვათ, მოძრაობა ჩვენი აქციების და ეს ყველაფერი სანამ იქნება სარგებელი კონკრეტულად რისთვისაც აქციებს ყიდულობენ ჩვენი ინვესტორები, მანამდე რა შეიძლება გავაკეთოთ, რომ დღეს ქონდეს უკვე შემოსავალი. სხვათაშორის ეს შემოსავალი ჩვენ ახლა საქართველოს გუნდისთვის მუშაობთ და მესმის რომ დღეს ქართველები გვესწრებიან და არა სხვაენოვანი და სხვა ქვეყნის წარმომადგენლები, ამიტომ მინდა პირდაპირ გითხრათ. დოლარში ანაზღაურებული პარტნიორული პროგრამა, რომელიც მარკეტინგის მიხედვით ინვესტიციების მოზიდვის შემთხვევაში 15%-ია პირადად, როდესაც გაქვთ მოზიდული ინვესტიცია 15%-ს გიხდით კომპანია, მარკეტინგის მიხედვით გიხდით შემდეგ 7%-ს, 5%-ს, 4%-ს სისტემის მიხედვით, მაგრამ აქვე მინდა ვთქვა, რომ დღეს საქართველოსთვის ეს შემოსავალი, რომელსაც კომპანია Skyward Community აძლევს ჩვენს პარტნიორებს, სწორედ იმიტომ, რომ ისინი პარტნიორულ პროგრამაში არიან და მუშაობენ, არის ძალიან სოლიდური შემოსავალი, სტაბილური მინდა გითხრათ და საკმაოდ გრძელვადიანი, იმიტომ რომ 2014 წლიდან დღემდე ფაქტურად არ ყოფილა შეფერხება ამასთან დაკავშირებით. ისინი ვინც მუშაობენ, ვინც გვესწრებიან დღეს აქ, რა თქმა უნდა, ამას დაადასტურებენ. და დღესაც მიმდინარე პერიოდშიც, მიუხედავად ასეთი მდგომარეობისა, ეს მინდოდა ახალგაზრდას მეთქვა, არ შეფერხებულა ჩვენი დარიცხვები, ბონუსები და ასე შემდეგ და არც ინვესტიციები, რა თქმა უნდა, ხო? მოდით დღეს ჩვენ რა თქმა უნდა უნდა ვისაუბროთ იმაზე, თუ რა ნაბიჯებია ასეთი მარტივი, რომელიც შეიძლება გადადგას ჩვენმა პარტნიორმა და ინვესტორმა, რომელიც საშუალებას მისცემს ადამიანს, რა არის ეს მარტივი ნაბიჯები, რომ საშუალებას მისცემს ადამიანს შეძლოს ითანამშრომლოს კომპანიასთან, შეძლოს მოიზიდოს ინვესტიციები, შეძლოს ახსნას, რა არის ჩვენი პროდუქტი, შეძლოს ასე ვთქვათ, მოლაპარაკებები მოახდინოს ადამიანებთან, მოლაპარაკებების უნარი, კომუნიკაციების უნარი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს არის თითქოს ძალიან პატარა ნაბიჯები, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია პარტნიორისთვის, რომელიც მუშაობს და უნდა სწრაფი წინსვლა, ხო? სულ ჯამში, თუ კი ასე შევხედავთ, ერთი შეხედვით მარტივად რომ აგეხსნათ, ჩვენს პარტნიორებს აქვთ სულ 4 ნაბიჯი გასაკეთებელი. ეს 4 ნაბიჯი, 4 ნაბიჯიანი სისტემა ასეთი სახით მუშაობს ჩვენ. რა არის ეს 4 ნაბიჯი? როგორ უნდა გავაკეთოთ ეს ნაბიჯები? რამდენად და როდის არის შედეგიანი, ხო? რა შემთხვევაში აკეთებ, როგორ და რა შემთხვევაში გაძლევს შედეგს? აი ეს დეტალები მინდა რომ დღეს თქვენთან ერთად გავიაროთ, განვიხილოთ და ფაქტურად მიხვდნენ ჩვენი ახალი პარტნიორები, ვინც გვესწრებიან, ახლები ყავს ბევრი,
ხო მიხვდნენ რა საქმიანობას ვაკეთებთ ასეც, ისეც რას ვაკეთებთ, ისეთი რა ვიცით, რომ ჩვენ ამას 2017 წლიდან საქართველოს გუნდი ამაზე ვმუშაობთ და ვართ კმაყოფილი ამ ანაზღაურებით და რაც უფრო მეც გავაკეთებთ, რა თქმა უნდა, ანაზღაურებად ჩვენი შესაბამისად პირდაპირ პროპორციულად გაიზრდება, ხო? როგორ უნდა შევქნას სისტემა, რომელიც საშუალებას მომცემს, რომ ეს ყველაფერი მე მქონდეს Skyward Community-ში? რა ქვია ამ სისტემას? რა ნაბიჯებია საჭირო რომ გავაკეთოთ? მოდით დავიწყოთ პირველი ნაბიჯიდან. პირველი ნაბიჯი, მეგობრებო, დასათაურებულია ჩვენთან ამ პლატფორმაზე, რომ ამას ქვია დაპატიჟო ადამიანი ამ საქმეში, ამ საქმეზე, ინვესტიციებზე და ასე შემდეგ. თუმცა მე ძალიან სხვა კუთხით შევხედავდი ამას. მაგალითად, დაპატიჟება შეიძლება ადამიანი მოიწვიოს უფრაზე, ყავაზე, კაფეში ან სადმე კინოში, არ ვიცი, ხო? მე ვფიქრობ, რომ ამას დაპატიჟება არ უნდა დავარქვათ, ხო? ქართველები ვართ და შეიძლება, რომ ჩვენი მენტალური მიდგომიდან გამომდინარე, ჩვენებურად სხვანაირად გავაკეთოთ. მაგალითად, კი არ დავპატიჟოთ, არამედ ინფორმაცია მივცეთ. შევატყობინოთ, რომ მე პირადად მე ამ პროექტთან კავშირში ვარ 2017 წლიდან. შევიძინე გავაკეთე ინვესტიციები, კი არ შევიძინე, გავაკეთე ინვესტიციები ახალ ტექნოლოგიებში, რომელიც ახლა იდგას ფეხს მსოფლიო ბაზარზე. ეს ახალი ტექნოლოგიები ეხება სატრანსპორტო ინდუსტრიას, რომელიც ყველაზე, ასე ვთქვათ, შემოსავლიანია, ყველაზე პოპულარულია და ყველაზე აქტიურ ფაზაშია დღეს მსოფლიოში. ეს არის სატრანსპორტო ინდუსტრია, ტრანსპორტის ინდუსტრიაში. აქ არის ახალ ტექნოლოგიებზე ლაპარაკი, სადაც მე გავხდი ინვესტორი. აი ნახეთ, როგორ მარტივი ადამიანს არსად არ ეპატიჟები, უბრალოდ ეუბნები ნებისმიერ თქვენს ახლოს ნაცნობს, რომ მე ინვესტიციები გავაკეთე. იმდენად არის საინტერესო სარგებელი ამ ინვესტიციები და რომ თუ გინდა გაგარკვევ ამ სარგებელში, თუ შენ ესეთი სარგებელი გინდა გქონდეს, შემიძლია ჩაგაყენო საქმის ხუში. ან ისე გავაკეთებ, გაგაკეთებინა როგორც მე გავაკეთე. ვთქვით, გააჩნია ადამიანს ვინ არის ის თქვენთვის. გააჩნია როგორი ახლობელია, ხო, მეგობარია თუ ნაცნობი თუ ვინ არის. გააჩნია თვითონ რა პიროვნება, გააჩნია როგორ შეიძლება გაიგოს მან ეს თემა საერთოდ ზოგადად, ხო? ამიტომ ფაქტიურად ჩვენ დაპატიჟების გარდა ყველაფერი შეგვიძლია ვთქვათ, თუმცა ეს ყველაფერი რა არის? რაც გავაკეთე მე. აქ მე ახლა ვისაუბრები, რა თქმა უნდა, ჩვენს პარტნიორებს და აქ საერთოდ არ არის პარტნიორი, რომელსაც ინვესტორი არ ინვესტიცია არ გავაკეთებ, ასე რომ თუ კი შენ ხარ უკვე ინვესტორი, მინიმუმ შე რაც შეგიძლია გააკეთო, ეს არის ის, რომ თქვა, რა გააკეთე შენ? მერე მოდის, აუცილებლად მოდის ეს კითხვა, რატომ მაინცდამაინც აქ ინვესტიცია? და რატო არა მაგალითად ისეთ კომპანიას, რომელსაც ყველა იცნობს, ძალიან კარგი პროდუქტები აქვს, თანაც დღეს ჯანმრთელობის პრობლემა ყველას აქვს. და რატომ არა ჯანმრთელობის კომპანიაში მაგალითად ყველგან ინვესტიცია შეიძლება გააკეთო? რატო გავხდი ინვესტორი ახალი ტექნოლოგიებისა სატრანსპორტო ინდუსტრიაში? რატო? იმიტომ რომ სარგებელი ასეთ ინვესტიციების შემთხვევაში, ასეთი აქციების ყიდვის შემთხვევაში სარგებელი არის ბევრად მეტი, ვიდრე ზოგადად დღეს ინვესტიცია გავაკეთო რომელიმე სხვა ნაწილში ან სხვა სფეროში. გასაგები რომ ჯანმრთელობაც მოთხოვნადია, მაგრამ თუ ბიზნესის კუთხით შეხედავთ, თუ სარგებელის კუთხით შეხედავთ, სარგებელი ფინანსურ სარგებელზეა ლაპარაკი, ხო? არის მეტად დღეს ამ ინდუსტრიაში ვიდრე რომელიმე სხვაგან. то თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ თუნდაც ჯანმრთელობის ინდუსტრიაში, ასე ვთქვათ, ჩადებული თანხა, რა თქმა უნდა, მოხმარდება საკუთარ ჯანმრთელობას, მაგრამ ეს არ არის მომავლის სარგებელი და ხვალინდელი და ზეგიდელ დღეზე ზრუნვა. თუ კი ჩვენ ვართ მზად, აზროვნებით, მენტალურად, ცნობიერებით ვართ იმისთვის მზად, რომ შეგვიძლია შევიძინოთ ისეთი აქციები, რომელმაც შეიძლება გარკვეული პერიოდის შემდეგ მოგვიტანოს ძალიან დიდი სარგებელი. ეს არ არის მეგობრებო, ორჯერ გამრავლება იმ თანხის, რა ინვესტიციებსაც აკეთებს ინვესტორი, ეს არ ნიშნავს სამჯერ გამრავლებას, ეს არის ძალიან დიდი თანხა, რომელიცაც ადამიანი ემზადები შენი ცხოვრების მანძილზე, რაღაც ეტაპზე გააკეთო ასეთი ინვესტიცია. გააკეთო ეს ინვესტიცია ნამდვილად შენი მომავლის და შენი შვილების მომავლისთვის. აი ასეთი არის ეს ინვესტიცია, ხო? როცა ადამიანი ამაში ზათ არის, ის უკვე ძალიან მაღალ კატეგორიას მიეკუთვნება და თუ კი თქვენ თვლით, რომ თქვენი სანაცნობო წრიდან, ნაცნობი მეგობრებიდან თუ ახლობლებიდან არის ამაში შვილებს ზათ, შეგიძლიათ მათ იგივე უთხრათ და შესთავაზოთ. როგორც გაირკვა და როგორც ჩემი მუშაობის პრაქტიკიდან მე ვუყურებ,
როდესაც ჩაერთო ლიდოგენერაციის სისტემა, მიუხედავად იმისა, რომ ლიდოგენერაციაში შემოსული ლიდები და ადამიანები სოციალურ ქსელებში აწყდებოდნენ ჩვენს პატარა რეკლამებს, სამწუთიან რეკლამებს, და ეს კატეგორია ყოველთვის არის საშუალო დაბალი ფენა, მიუხედავად ამისა, ძალიან ბევრი ადამიანი ასეთ ინვესტიციებში შევიდა. და გააკეთა სერიოზული ინვესტიცია, სწორედ ეს აქციები იყიდა. კიდევ ვიმეორებ, სოციალურ ქსელებში გავრცელებული ჩვენი რეკლამის შედეგად, საიდანაც ლიდები თვითონ შემოდიოდნენ ჩვენს პლატფორმაზე, თვითონ გვიკავშირდებოდნენ, მათ აი ამ რაოდენობა, აი ამ ხალხიდან სტატისტიკურად შევხედოთ, თვითონ მოვიდნენ, ასე ვთქვათ, ჩვენს წინადადებებზე. და ეს არის საშუალო ამ დაბალი ფენა, მაღალი კატეგორიის ფენა იმათვისაც, ну, чавталут ესე რომ დიდი ბიზნესები აქვს და ჩვენ ვთვლით რომ ისინი ამას უფრო გაიგებენ, სოციალურ ქსელებში არ არიან ეს ადამიანები, არანაირად არ არიან, არანაირად არ შევა სოციალურ ქსელებში ინვესტიციებისათვის. აქ არის ისევ საშუალო და დაბალი ფენა. მიუხედავად ამისა, აი აქაც გამოირჩა ადამიანები, რომლებიც არამარტო მოვიდნენ და გააკეთეს ინვესტიცია და ეკეთეს აქციები, არამედ სისტემების შენებობას დაიწყეს, ორგანიზაციების კეთებას დაიწყეს და უკვე ისინი ჩვენი თანამშრომლები და პარტნიორები არიან, შეიძლება აქაც არიან ზოგიერთი ჩვენი პარტნიორი, რომელიც სწორედ სოციალური ქსელებიდან მოვიდა და გაგვიცნო, ხო? აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი, პირველი ნაწილი, როდესაც ადამიანებს გონიათ, რომ ამ თემას ვერ ეტყვიან ვინმეს, ვერ გაიგებს ვინმე, აი ამ თემაზეა ლაპარაკი, ხო? აი ეს თემა, მეგობრებო, რაზედაც ახლა ჩვენ ლაპარაკობთ, კონკრეტულად ჩვენი პლატფორმის თემა, კონკრეტულად ინვესტიციების, კონკრეტულად ტრანსპორტის და ასე შემდეგ, არის კატეგორია ადამიანებისა, რომელიც აზროვნებს ასე: მე გადავარჩენ სამყაროს, მე გავაკეთებ დიდ საქმეს, ამისთვის გააკეთებს ინვესტიციას. არის კატეგორია, რომელიც ზუსტად ხედავს ხვალინდელ დღეს ამ ტრანსპორტის და რეალურად ამიტომ ჯერა დააკეთებს. არის კატეგორია ადამიანებისა, რომელიც მომავალს ხედავს, რა თქმა უნდა, ამ ინდუსტრიაში, აი ხვდება რომ ხვალინდელი დღეა სატრანსპორტო ინდუსტრიაში. არის ადამიანები, რომლებიც მარტო ეკოლოგიის გამო აკეთებენ, იმიტომ რომ ამ თემაში არიან, ასე ვთქვათ, ეკოლოგიის თემაში არიან, ძალიან მარტივად გადაწყვიტავს თავის თავში, დღეს მე ამას ვიყიდი, ხვალ იქნება ბირჟაზე გასული, თუნდაც დავიცადო 1-2 წელი და მე ბირჟაზე ამას გავყიდი. შეიძლება ასეთი პრაგმატული აზროვნებითაც იყოს ადამიანი. ხედავთ, რამდენი არის ჩვენი მომხმარებელი, ვინ არის. აი ნახეთ, რამდენია კატეგორიები ჩამოთვალე, ხო? ესე იგი, ბირჟაზე გავყიდი, ან უფრო გლობალურად და მასობრივად ხედავს ამას და როდესაც ეს აშენდება, მე ვიყიდი იმდენ აქციას, რომ მე შევიდე მიზნობრივ პროექტში ჩემი აქციებით. ესე იგი, ის არის ყიდის $1000 პაკეტებს, ხო? ის ადამიანი იყიდის ბევრად უფრო მეტს, იმიტომ რომ მიზნობრივ პროექტებში არ იქნება მოთხოვნა, თქვა, და ინვესტირება 1000 და 100000 აქციით, ხო? შეიძლება იქ იყოს 1000000 აქცია, 2000000 და ასე შემდეგ. აი არიან ადამიანები, რომლებიც სწორედ იმიტომ შემოდიან ამ პლატფორმაზე და იმიტომ აკეთებენ ინვესტიციებს, რომ დააბებონ წინასწარ კონდეთ აქციები, რომელსაც გამოიყენებენ მიზნობრივი პროექტების შენებლობის დროს, და ისინი იქ ფულით კი არ შევლენ, შევლენ თავიანთი აქციებით და იქნებიან მეწილეები, წილობრივი მონაწილეობა იქნებათ კონკრეტულ რამდენიმე კილომეტრიან გზაზე, ვთქვათ, კონკრეტულ ქვეყანაში, კონკრეტულ პროექტში და ასე შემდეგ, ხო? აი ასეთებიც და არიან ადამიანები, რომლებიც ამბობენ, რომ მე მყავს კატეგორია ახლობლებს, რომელსაც ამას ძალიან კარგად გაიგებენ და მე ამ ინდუსტრიის მეშვეობით, ამ მარკეტინგის მეშვეობით მე გამოვიმუშავე. ფულს იქნება ჩემი სამსახური. და აი ამ სამსახურით მე განვავითარებ ჩემს ორგანიზაციას, აი ამ სამსახურში. ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანი, რომელიც შემოდის პროექტში, ვისაც გინდა რომ დაპატიჟო, ხა პირველ ნაბიჯზე ვარ ჯერ კიდევ გაჩერებული, ძალიან მნიშვნელოვანია მისი მიზანი, მისი გადაწყვეტილების მიზანი. ეს უნდა ვიცოდეთ ზუსტად. როგორ, რანაირად, რა მიზნით, რისთვის აქვს მას გაკეთებული ინვესტიცია, რომ ჩვენ მივხვდეთ მასთან, როგორ გავაგრძელოთ თანამშრომლობა. ხო? აი ეს პირველი ნაწილი შეიძლება ამით შემოიფარგლოთ დღეს. რას ნიშნავს დაუპატიჟო ადამიანი აქ? აი რას ნიშნავს? ძალიან ბევრია კატეგორია, რომელსაც ჩვენ ესე გაწერ და ამ დაუპატიჟების მომენტს განსაზღვრავ, ხო? მეორე. როგორი სახით მივცეთ ინფორმაცია ადამიანს, რომელიც უკვე საქმის ყურშია, რომ
ჩვენ აქ მას შეთავაზებას უკეთებთ. როგორი სახით ჯობია, იცით რა? აი ესე პრაგმატულადაც არ შეიძლება, აქაც არის აუცილებლად დასაცავი წესი. ვინ არის ეს ადამიანი? ყველაფერი არის ინდივიდუალურ მიდგომაზე, ყველაფერი. აქ მით უმეტეს არის. არიან ადამიანები, ვისაც ვიზუალური მასალა ინტერესებს და მაყოფილდება, ვის არიან ადამიანები, რომლებიც აუცილებლად ოფიციალურ დოკუმენტაციას ითხოვენ და ჩახედვენ უნდა. არიან, ვისაც მხოლოდ პირადი კონტაქტი აღელვებს და ინტერესებს. რა ტიპის ადამიანს ელაპარაკებით? ამას აქვს მნიშვნელობა. თუ არის მაგალითად როგორი ადამიანი, თუ არის ეს ადამიანი მოთამაშე და თუ არის სწრაფად გადაწყვეტილების მიმღები და უნდა რომ სწრაფად მიიღოს შედეგი და თუ თქვენ იცით მისი მიზანი რომ აქ მუშაობა უნდა დაახლოებით მაინც თუ ხდებით ამ ადამიანს უნდა აჩვენოთ პირდაპირ პლატფორმა მაგალითად იბარებ შეხვედრაზე შემოგავთ შეხვედრაზე ზუმში თუნდაც ხსნით თქვენ საკუთარ პლატფორმას და აჩვენებს ყველაფერს დეტალებში და უხსნით რა გაგიკეთებიათ ამ პლატფორმაზე, რის შეთავაზებებია, რა უნარი აქვს ამ ყველაფერს, რა მოგებას ნახავს და ასე შემდეგ. აი ეს ადამიანები, ვისაც მუშაობა უნდათ Skyward Community პლატფორმაზე, ბიზნეს პლატფორმაზე, აუცილებლად მათთან ერთად გავდივართ, რა თქმა უნდა, ამ პლატფორმის შინარს და ის, ვისაც უბრალოდ ინვესტიციის გაკეთება უნდა, რა თქმა უნდა, ამოკრიბავთ ყველა იმ ინფორმაციას ინტერნეტიდან, სიახლეებს. დღეს რაკეთდება დუბაიში და აუცილებლად აჩვენებთ რა განვითარების დონეზეა დღეს ანატოლი უბიცკის პროექტი და აჩვენებთ რა შეიძლება მეტ პერსპექტივას ყველაზე გრა იქნება დღეს რა გვაქვს გუშინ რა იყო და ყველაზე გრა იქნება რატომ უნდა უთხრათ წასულის რატომ უნდა უთხრათ აწმოს მომავალიც იმიტომ რომ ადამიანი ამაში ხედავს განვითარების სტრატეგიას ამაში ხედავს განვითარების ეტაპებს და განვითარების დროს ის გააკეთებს თავის თავში გათვლას რას ნიშნავს 2014 წლიდან დღემდე ეს ეტაპი, რას ნიშნავს მე-15 ეტაპი და რას ნიშნავს რომ ჩვენ ძალიან მალე გავალთ ბირჟაზე. ეს რა არის მისთვის და მე უკეთებულობს გადაწყვეტილებას, როგორ მოიქცეს, ხო? აი ასეთ კატეგორიას, ვინცაც უბრალოდ ინვესტირება უნდა. შეიძლება ასეთი სახით მეუდგეთ. ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, ხო ასეა. ასე რომ მეორე ნაბიჯი ჩვენ შეგვიძლია ჩავთვალოთ, რომ ინდივიდუალურად განხილვის შემთხვევაში, როდესაც ჩვენ განვიხილავთ, ვინ არის დაპატიჟებული, ესე იგი, ჩემი მოწვეული, ჩემი მოზიდული, ვინ არის ადამიანი, რა ინფორმაცია და როგორი სახით შეიძლება მას მივცე, რომ ის დაკმაყოფილდეს, ასე ვთქვათ, თუნდაც იმ პირველი ინფორმაციით. რა უფრო იქნება მისთვის მისაღები? ამას ვარჩევთ. რაც იქნება მისაღები, ისეთ ვერსიას ვირჩევთ. არის რამდენიმე ვერსია ამ ვერსიებიდან, რომელიმე უნდა მოვარგოთ ამ ჩვენ სტუმარს, ხო ესეა. ეს არის მეორე ნაბიჯი, როდესაც ის ეცნობა ამ ინფორმაციას, იმიტომ რომ თუ კი ის მასალა, რომელსაც თქვენ გააგზავნით, მისთვის მისაღები არ არის, ის ამას უბრალოდ არ ნახავს და ჩათვალეთ, რომ დაბადეშება თყვილად ჩაივლის და მასალის გაგზავნის ვარიანტები თყვილად ჩაივლის. ესე იგი ჩვენ რატო ვარგებთ ინდივიდუალურად? იმიტომ რომ ზუსტად ვიცოდეთ, რომ მას ესეთი სახით მიცემული მასალა აინტერესებს. ვიდეო მასალა იქნება თუ წერილობითი იქნება თუ დოკუმენტალური იქნება თუ შეხვედრა იქნება თუ შენი ლაპარაკით მიცემული პრეზენტაცია იქნება თუ რა იქნება, გამიგეთ? აი აქ უკვე თქვენ ხვდებით, რომ ეს ადამიანი მაქსიმალურად ინტერესდება ამ ინფორმაციით, რომელიც თქვენ მიაწოდეთ, იმიტომ რომ მას მოერგო ეს მასალა, ხო? და შემდეგი ეტაპი რა არის? შემდეგი ეტაპი არის მესამე ნაბიჯი, რომელზედაც უკვე ჩვენ უნდა გავაკეთოთ ისეთი ზარი, ან ისეთი შეხვედრა, სადაც ჩვენ ამაზე ვისაუბრებთ. შეიძლება არ იყოს ეს ოფიციალური დაპატიჟება, აი შენ რა ხან ახლა მასალები ნახე, მოდი ახლა მე და შენ შევხვდეთ და უცებად ვისაუბროთ ამ თემაზე. არსებობს ძალიან ბევრი მიზეზი და არსებობს ბევრი, ასე ვთქვათ, დიალოგზე რომ წარმოიყვანო ადამიანის, შეიძლება იყოს ტელეფონში, შეიძლება იყოს ფიზიკურად, ხო? შევხვდეთ და ასე შემდეგ. ძალიან გემრიელად, ასე ვთქვათ, ამ თემასთან დაკავშირებით ილაპარაკოთ. მესამე ნაბიჯი თავიდან ბოლომდე გუთნის იმ ნაწილს, რომ გავარკვიოთ ჩვენი კლიენტი, გარდა იმისა, რომ ჩვენ მას რაღაცა შევთავაზეთ, გარდა იმისა, რომ ჩვენ გავუგზავნეთ მას მასალა, რად განწყობისა და დამოკიდებულების არის ეს ადამიანი კონკრეტულად აი ამ რა განწყობისა და დამოკიდებულებისა კონკრეტულად აი ამ საკითხებთან. ხო, აი ეს არის მთავარი. ეხლა, როდესაც ჩვენ ამას გავარკვევთ, შემდეგი შეხვედრა ინიშნება უკვე, იგეგმება
იმისათვის, რომ გადაწყვეტილების მიღებისკენ წავიყვანოთ ადამიანი, ამ გადაწყვეტილების მიღებაში მივეხმაროთ თუნდაც ტექნიკური საკითხები ვაჩვენოთ, ან შევარჩიოთ სანქციო პაკეტი, ან დავარკვიოთ, როგორ შეიძლება მოხდეს გადარიცხვა. იმიტომ რომ აი დღეს მაგალითად გადარიცხვების სისტემა გაწყობილი ასეთი სახით. მოგეხსენებათ, რომ დღეს როგორი მდგომარეობაა ჩვენს გარშემო, საომარი მდგომარეობა და გადახდის სისტემები არის უფრო ბირჟებთან დაკავშირებული. ამიტომ შეიძლება ეს ადამიანი ამაში გარკვეული არ იყოს და ამ კუთხიდან ეს ადამიანი დასაკვალიანებელი შეიძლება გახდეს, ხო? ამიტომ აი ამ შემდეგ შეხვედრაზე ჩვენ ვარკვევთ, როგორი მეთოდით შეიძლება ადამიანს ვაჩვენოთ, აუხსნათ თუ გავატაროთ რეგისტრაციაში თუნდაც გადარიცხვის სისტემები. ეს ყველაფერი არის გასაკვირი პაკეტის შერჩევაც პირველი რეგისტრაცია პლატფორმაზე, მეორე რეგისტრაცია ბირჟაზე, საიდანაც თანხის შეგადარიცხვა უნდა მოხდეს, მესამე არჩევა და გარკვევა სააქციო პაკეტებში, მეოთხე, ძალიან ბევრია სხვადასხვა და ყველაფერს ერთად ადამიანს ნამდვილად ვერ მისცემ, ხო? მეოთხე, გავარკვიოთ პარტნიორულ პროგრამაში, აუცილებლად გავარკვიოთ, იმიტომ რომ მე შეიძლება გული დაწყდეს, ხო? ბიზნეს პლატფორმაზე გავარკვიოთ. მეხუთე, რა შეიძლება სარგებელი მიიღოს, მეექვსე, ეს უკვე შეიძლება ის იყოს კითხვებზე პასუხის დონეზე შეხვედრა და ასე შემდეგ. თუმცა ყველაფერი მეოთხე ნაბიჯში შეიძლება ჩავდიოთ. გააჩნია ადამიანი, რა გადაწყვეტილებით მოდის მეოთხე ნაბიჯის დროს. თუ ჯერ კიდევ გასარკვევია კითხვები, ვიწყებთ კითხვა პასუხის რეჟიმში, თუ აქ რაიმე შედავებასავით ასეთი, ამაზე უპასუხებთ და დანარჩენი უკვე რა თქმა უნდა ტექნიკური საკითხებით ასე შედა თავისივე დროს მოიცავს და ეს დრო უნდა დავიცვათ და უნდა გავითვალისწინოთ ყველაფერი, ხო? აი ასეთი არის ოთხნაბიჯიანი მექანიზმი, როგორ უნდა შევქმნათ სისტემა. ის სისტემა, რომელიც ჩვენ შედეგს მოგვიტანს, სისტემა ნიშნავს გავაკეთოთ რეგისტრაციები იმ ადამიანებისა, რომლებსაც ჭირდება და უნდათ ჩვენ პლატფორმაზე თანამშრომლობა. აი შემდეგი ეტაპი უკვე რეგისტრაციის შემდეგი ეტაპია, ძალიან მნიშვნელოვანი, როდესაც ახალი ადამიანი ყავს, არის სულ 7 ამოცანა, სულ რაღაც 7 ამოცანა, ბევრი არ არის, მაგრამ გააჩნია ჩვენ ამ ამოცანებს, როგორ მივიღებთ და როგორ მიუდგებით. აი ამ 7 ამოცანა და რა უნდა გავაკეთოთ ახალ პარტნიორთან. ახალ პარტნიორთან, მეგობრებო, აუცილებლად უნდა გავაკეთოთ რა? გავარკვიოთ მისი მიზნები. სხვადასხვა თავშივე ვთქვით, მიზანი ჯერ მაშინ უნდა გავარკვიოთ, როდესაც ეს ადამიანი მოდის შეხვედრაზე, რა არის მიზანი. და შემდეგ უკვე ვარკვიოთ მიზანს, რომ დარეგისტრირდა და გააკეთა ინვესტიცია, რა არის მისი მიზანი ინვესტიციის. აქედან გამომდინარე იწყება ჩვენი ურთიერთობა. არავითარ შემთხვევაში ზედმეტს არაფერს ვაძლევთ ადამიანს, როდესაც მხოლოდ ინვესტორია და მეტი არაფერი აინტერესებს და არანაირად არ ვაკლებთ იმ ადამიანს, ვინც მოვიდა სამუშაოდ, ბიზნეს პლატფორმა უნდა რომ გამოიყენოს და შემოსავალი ქონდეს და მას არ ვაძლევთ ინფორმაციას. წარმოიდგინეთ, ორი უკეთურესობაში არ უნდა გადავარდეთ, ხო? ესე იგი, ვარკვევთ მიზნებს ამის გამო და შემდეგ უკვე ველაპარაკებით იმაზე, თუ როგორ შეგვიძლია სხვადასხვა აი ეს წერია, სია წერია, ნაცნობთა სია. რეალურად ეს ნაცნობთა სია რო გვიწერი აქ ინვესტორისთვისაც და პარტნიორისთვისაც, ხო? გავმეჯინოთ, ესე იგი, ინვესტორი არის, ვისაც მხოლოდ ინვესტიცია გაკეთებული, მხოლოდ ეს აინტერესებს, და პარტნიორი არის, რომელსაც აინტერესებს პარტნიორული პროგრამა, ხო? და თავი რა არის, იცით რომ, ესე იგი, აი ამ სპისოკ რო წერია ნაცნობთა სია, აქ მთავარია სწორად აუხსნათ ადამიანს, რომ თუ მაგალითად ინვესტიცია გავაკეთებ მხოლოდ და მემუშობას აქ არ ვაპირებ, არც არავის მოყვანას და ასე შემდეგ დაბადებას, ხო? მინიმუმ ადამიანი იმას მიხვდება, რომ ქართველი ხალხისთვის, საქართველოს მოსახლეობისთვის, ნებისმიერ ისვის, მაგრამ რატომაც არა ქართველებისთვის, მნიშვნელოვანია, რომ ასეთ პროექტებში მონაწილეობდე. იმიტომ რომ თუ კი საქართველოში იქნებიან ინვესტორები, რომლებიც, ну, серьёзные инвесторы დავარქვათ ყოველას, ხო, რომლებიც აქტიურად იქ მიიღებენ მონაწილეობას ამ პროექტში და დაუჭერენ მხარს, ეს ნიშნავს, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი იქნება საქართველოში, რომელიც მიიღებს გადაწყვეტილებას, რომ ეს საქართველოს ჭირდება. რატომაც არა, თუ კი ვიქნებით ბევრი ინვესტორები და შეიძლება ვიყოთ თანამონაწილენი იმ პროექტებში, რომელიც საქართველოში აშენდება.
რატომ არ მაიცოდეს მაგალითად ჩვენ მახლობლებმა, რომ არსებობს ასეთი შანსი თითოეული ადამიანისთვის გახდეს უდიდესი გლობალური პროექტის თანამონაწილე ახალი ტექნოლოგიებისა. რატომ არ მოგახდეს, ხო? ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ასეთი ინვესტორისთვისაც საჭიროა, რომ ეს ამაზე ყურადღება გამომახვილოთ, რომ შეიძლება მისახლობლებსაც უნდოდეთ ასევე აქციების ყიდვა. და მეორე კუთხით, თუ ის არის პარტნიორი, რომელსაც პარტნიორული პროგრამა უნდა, ყურადღებას ვამახვილებთ იმაზე, რომ ჯერ საახლობლო წრეში, სანამ უცხოებზე და ლიდებზე გადავალთ, ჯერ საახლობლო წრეში ვნახოთ, ვინ შეიძლება იყოს ადამიანი, რომელსაც უნდოდეს აი ესეთივე ჩემნაირი სამსახური, გრძელვადიანი და ასეთი საინტერესო თემით, ასეთი საინტერესო საზოგადოებით, ასეთი სისტემით, ასეთი ორგანიზაციის შექმნა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ყველაფერსო მიიღებენ აქ. ამიტომ აი ეს მეორე საკითხი ნაცნობთასი არის მნიშვნელოვანი საკითხი, სხვა შორის გასავლელი არის თითოეულ პარტნიორთან. ამავე დროს ჩვენს პარტნიორებთან გეგმავთ დროს, ეს დრო არ ეხება მხოლოდ ჩვენს ურთიერთობას, ეს დრო ეხება ასევე ეს დრო ეხება იმას, რომ როგორ დაგეგმოთ დრო სტუმრებისათვის, სად გავაკეთოთ შეხვედრები, როდის გავაკეთოთ, რაღაცა დრო უნდა გამოვყოთ პირადად პარტნიორთან, რომ ვიმუშაოთ, იქაც არის საკითხები გასავლელი, ხო? და რაღაცა დრო უნდა გქონდეს არა პირადად პარტნიორთან, ხო, არამედ სტუმრებისთვის, რომ პარტნიორს დაგეგმოთ დრო. აი ეს დროც დასაგეგმია, ხო? ეს ყველაფერი წინასწარ არის გასაწერი. შემდეგ უნდა, რა თქმა უნდა, მას ვასწავლოთ და ჩვენ გავაკეთოთ ეს დაბადება, რომ აი ამ შეხვედრისთვის, ესე იგი, როგორ დაბადეშო სტუმარი, ჩვენ უნდა ვაჩვენოთ, ჩვენ როგორ ვებადიებით, რომანაც იგივე გააკეთოს, ხო? რატომ? იმიტომ, რომ მისთვის იყოს მარტივი, დაინახოს მაგალითი, როგორ შეიძლება მოხდეს აი ეს, როგორც თავში თქვი, პირველი ნაბიჯი, როგორ უნდა ჩატარდეს, ხო? ამას თვითონ დაინახავს. ასევე ჩვენ პარტნიორთან აუცილებლად უნდა ვეცადოთ, ჩავატაროთ ისეთი პრეზენტაცია, რომ ის იყოს დარწმუნებული, რომ ჩვენი პრეზენტაცია მისი სტუმრებისთვის იქნება მისაღები. ზუნდა მიხვდეს, რომ თქვენ ატარებთ პრეზენტაციას ისე, როგორც თქვა, თქვენ სტუმარს მოარგოთ, აი ასეთნაირად, ხო? კი, არსებობს შაბლონური პრეზენტაციები, მოკლე, მაგრამ თუნდაც ის შაბლონური, მაგრამ მნიშვნელოვანია, მანეს მოისმინოს, ხო? ასევე როგორ ვაქცევთ ყურადღებას ადამიანებს, რომლებიც მოდიან ჩვენთან, რეგისტრირდებიან და ხდებიან ინვესტორები, პირად მაგალითზე დაინახავს ამას, თუ ამხელა ყურადღება ექნება მას და ასე ყველაფერი გაწერილი და კონკრეტულად დროში და ის ხდება, რომ ადამიანი აქ მარტო არ რჩება და რა თქმა უნდა მას ყურადღებას მიაქცევენ და რა თქმა უნდა ამ პარტნიორთანაც კი წლებით რო გავიდეს, მას მაინც ექნება კითხვები, შეკითხვები ურთიერთობის დროს და ასე შემდეგ. და ამას ქვია ამის დამუშავება, იმ საკითხების დამუშავება, რომელიც კონკრეტულად აი ამ ჩემ პარტნიორს აინტერესებს. აი ეს შვიდი ნაბიჯი მნიშვნელოვანი ნაბიჯია ახალმა პარტნიორმა, რომ იცოდეს რა მექანიზმი მუშაობს აქ, რა არის ის მექანიზმი, რომელიც აქ მუშაობს, ხო? ყველაზე საინტერესო არის დიალოგი და შეხვედრა პარტნიორთან, როდესაც იგეგმება მოკლევადიანი და გრძელვადიანი მიზნები. მოკლევადიანი და გრძელვადიანი მიზნები. როდესაც იგეგმება ეს, აქ უკვე კარგად ჩანს, მიხვდეს სპონსორი, რა გეგმებით მოვიდა, მაგალითად, რა გეგმებით მოვიდა ჩემი ახალი პარტნიორი, რას გეგმავს, რა ჭირდება, რა ინტერესებს, ხო? რომ ზუსტად ვიცოდეთ მას და როგორი ნაბიჯებით ვიმუშაოთ. რაც შეეხება მიზნებს, თუ კი ადამიანი აპირებს პარტნიორულ პროგრამაში მუშაობას, ამ მიზნებში უნდა იყოს საფუძველშივე ჩადებული ის კვალიფიკაციები, რომელიც ჩვენს კომპანიას აქვს. ეს არის კვალიფიკაციები, რომელიც წინ წაწერს მის შემოსავალს, წინ წაწერს მის კარიერას, წინ წაწერს მის განვითარებას. და თუ კი ადამიანი არის ისეთი მიზნებით მოსული, რომ იგი აქ განვითარდეს, პირველი რასაც ვაკეთებ, ჩვენ გეგმავთ კვალიფიკაციებს. და ეს სხვათა შორის ძალიან მარტივად ხდება, აი ამ კვალიფიკაციების დაგეგმა. არის მარკეტინგული სისტემა, რომელშიც ეს ძალიან კარგად ჩანს, და მარკეტინგული სისტემის მიხედვით პარტნიორთან ვმუშაობთ, მაგალითად, ერთი თვის განმავლობაში სწავლებითა და ტრენინგებით, როგორ შეიძლება სპონსორთან იმუშაოს ადამიანმა, დაგეგმოს თავისი მიზნები. არის 10 პირდაპირი გაყიდვის თემა და სადღაც ორ კვირაში გადავიდეს უკვე ლიდერის რანგში. 10 პირდაპირი გაყიდვა და გაკეთდეს აქციების პირდაპირი გაყიდვა. ესე იგი, ადამიანებმა,
უნდა მოინდომონ იყიდონ აქციები მისმა ნაცნობებმა, თქვენ ამაში ეხმარებით. ორი კვირის განმავლობაში შეიძლება ამ რანგის მიღწევა. შემდეგი თანმიმდევრული ქმედება იქნება მიაღწიოს მასტერის რანგს. რა არის მასტერის რანგი თავის კარიერაში? უბრალოდ იმ სამ ადამიანს, რომელიც თვითონვე გადაწყვეტავს, რომ პარტნიორობა უნდა მიეხმაროს, გახდნენ ლიდერები და მორჩა უკვე შენ ხარ მასტერის კვალიფიკაციაში, ხო? აი ასეთი ადამიანები, რომლებიც ასე სწორად აკეთებენ მაგალითად ამ დავალებებს და ასე სწორად მუშაობენ, ყოველთვის არიან ასე ვთქვათ კარგი შემსრულებლებიც, მოსწავლეებიც და ყოველთვის აღწევენ თავის მიზნებს. თუ კი ისინი უჯერებენ სპონსორს და იმას აკეთებენ, რასაც ეუბნები, ხო? იმიტომ რომ სანამ თავიდან ახლიდან დაიწყებენ რაღაც მექანიზმის მოგონებას, ეს უკვე არსებობს, აი სტანდარტულად არსებობს ეს ტრენინგები. სტანდარტულად უკვე 2 წელია ვატარებთ. სტანდარტულად იყენებს ყველა ამ ტრენინგებს, სტანდარტულ ნაბიჯებს აკეთებენ და ყველაფერი არის ძალიან კარგად, ხო? შედეგიც არის შესაბამისი. იმისათვის რომ ჩვენ ვასწავლოთ ახალ პარტნიორს, როგორ გახდეს კვალიფიციური ლიდერი, ამ შექმნას ორგანიზაცია, რომელიც გრძელვადიან პერსპექტივაზე იმუშავებს, ხო? აუცილებელია მას შევარჩევინოთ თავის სისტემაში მინიმუმ 5-7-10 ადამიანი. თუმცა პირველი, რასაც აკეთებს თავის სანაცნობოდან, თვითონ არჩევს მათ. თუ გამოცდილი სპონსორი ყავს ამ ადამიანს, გამოცდილი სპონსორი თუ ყავს, ხო? ამ გამოცდილ სპონსორს ნამდვილად შეუძლია მისი მოყვანილი ადამიანები და შეიძლება ერთი ხედვით, გასაუბრებით და ასე შემდეგ გამოარკვიოს და გამოავლინოს მათგან აქტიური პიროვნებები. შეიძლება რომ აი ამ კუთხით უფრო მალეც კი მოხდეს მათთან მუშაობა და მოლაპარაკება. თავარია მოლაპარაკება შედგეს. თავარი არის რომ აი ეს მიზნები, საერთო მიზნები აკავშირებდეთ და აერთიანებდეთ ამ ადამიანებს და ფაქტობრივად გუნდი უკვე შექმნილია. თუმცა ეს არ ნიშნავს გარანტირებულად რომ სულ იქნება 10 წელი ერთეგივე გუნდი, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს პერსპექტივაში ძალიან კარგად მუშაობს თუ გამოცდილი სპონსორი ეხმარება ახალ ადამიანს აი ამაში. ხო? ესე იგი, ხო, არაფერი არც ერთ დაწესებულებაში და არც ერთ ორგანიზაციაში არ შეცვლილა სტილი მუშაობისა კლიენტებთან. აი მაგალითად, თუ ავიღებ დღევანდელ სიტუაციას, რაც არის საქართველოში, აიღოთ დიდი კომპანიები, ხო, თუნდაც აიღოთ კოსმეტიკური კომპანიები, რომელიც მუშაობენ კლიენტთა ბაზაზე. ჩართულია მთელი სისტემა კლიენტთა ბაზასთან მუშაობის, დაპატიჟების სისტემა, ინფორმაციის მიცემის სისტემა, სპეციალურად არიან ოპერატორები, რომლებიც ამაზე სულ მუდმივად მუშაობენ, ხო? ამიტომ აი ამ სისტემის ჩართვისთვის საჭიროა რომ ბაზა გაკეთდეს. თუ უკვე არსებობს რაღაც ბაზა, ეს ძალიან კარგია. თუ არ არსებობს ეს ბაზა, მაშინ ეს ბაზა უნდა შეიქმნას. თომასია. ბაზა უნდა შეიქმნას. ნუ სამიზიდო ბარათებს ვიყენებდით ადრე, თუმცა შესაძლებელია რომ მუშაობის მექანიზმისთვის ესეც გამოვიყენოთ. და მოდით კიდევ ერთხელ გადავავლოთ თვალი, რა არის მნიშვნელოვანი რომ გავაკეთოთ სწრაფი შედეგი და მივახციოთ წარმატება სწრაფად, ხო? პირველი, საკონტაქტო ბაზა. ამ ბაზაში უნდა გამოვყოთ ადამიანები ან ჯგუფები ამ სიიდან, რომელზედაც თავიდან ვიმუშავებთ. და უნდა გავაკეთოთ აუცილებლად ეს ზარები, თუ გვინდა რომ წინ წავიდეთ. აი ეს ნაბიჯები გინდა არ გინდა გასაკეთებელია, აუცილებლად გასაკეთებელია, ხო? რომელი სფეროს წარმომადგენლებს შეიძლება ვეკონტაქტოთ, ხო? აი რომელი სფეროს, საიდან შეიძლება ეს ბაზა გაკეთდეს? ნახეთ, ჩამოთვლილია ყველაფერი და მე მინდა რომ კიდევ ერთხელ გავიაროთ ეს. ადამიანები ვისთანაც ყოველდღურ შეხვედრაში ვართ, ადამიანები ვისაც ხვდებით სპორტზე მაგალითად, ვისაც შეგულებაში ხვდებით Facebook-ზე, ყავს უამრავი სამეგობრო წრე, ხო? სხვადასხვა სოციალურ ქსელებში შეიძლება იყვნენ ესენი. ასადმე კურსებზე და ტრენინგებზე ვართ ერთად, თქვათ, ხო? კინოთეატრში დავდივართ ერთად. ამ პოსტაში შევხვდით, ამ ქუჩაში შევხვდით, ამ მაღაზიაში შევხვდით. ოჯახი და ოჯახის წევრები, ნათესავები, ახლობლები, შვილები, შვილების მეგობრები, შვილების ახლობლები და ასე შემდეგ. მოკლედ, ბაზები იქნება ასეთი სახით. ეს არის ბაზა. სანაცვლო ბაზა, რომელიც ნებისმიერი საქმიანობის დაწყების დროს ჭირდება
იმ თანამშრომლებს, რომლებიც ბაზაზე მუშაობენ და ბაზას ამუშავებენ, ხო? ამიტომ ეს აუცილებელია, რომ ამასთან ვიყოთ ვიმეგობროთ ამ ბაზასთან. არ კონდეს კომპლექსი რომ რატო არისთვის, იმიტომ რომ ჩვენ ვაკეთებთ ძალიან სერიოზულ შეთავაზებებს. საქართველოსი ასეთი წინადადებები ფაქტურად არ არის დღეს თუ ასე ვიტყვით, ხო? თქვენ რასაც თავაზობთ ასეთი წინადადებით, ასეთი შეთავაზებით, არ მგონია რომ თუნდაც თვეში ერთხელ ორჯერ ვინმე რეკავდეს. არ არსებობს. იმიტომ რომ საინვესტიციო პლატფორმა, რომელიც დღეს ასეთ ტექნოლოგიებში ინვესტიციას გთავაზობს, ხო? ასეთი პლატფორმა საქართველოში დღეს სხვა არ მოღვაწეობს. და არ მარტო საქართველოში, სოფლიოშიც ფაქტურად ჩვენ კონკურენტი არ ყავს. ასეთი პლატფორმები არ არის ბევრი. ეს არის ძალიან იშვიათი, ძალიან საინტერესო თემა არის არაჩვეულებრივი, რომელიც ყველა საინტერესებს. განსხვავებული პროდუქტი გვაქვს, მეგობრებო, და ამიტომ შესათავაზებელი წინადადება არის სასტი ეფექტურია ძალიან, ხო? ასე რომ შეგიძლიათ აი ამ კუთხით თამამად გაუკეთოთ შეთავაზება ნებისმიერ ადამიანს. დროის დაგეგმვა დრო საერთოდ ზოგადად ჩვენთვის ძალიან ძვირფასია და ეს მნიშვნელოვანი თემაა, რა თქმა უნდა. და ერთი მნიშვნელოვანი საკითხები და კიდევ ვისაუბრო პარტნიორებისთვის, რომ მე მინდა რომ თქვენ გააკეთოთ გეგმა, ერთკვირიანი გეგმა თქვენი მუშაობის, დილის 8 საათიდან გაწეროთ 22 საათამდე თქვენი დრო. და საინტერესო ის არის, რომ როდესაც თქვენ აი ამ დღის განმავლობაში, საათობრივად და კვირის განმავლობაში გეკრებათ შეყვანილი მონაცემები, როდის რა გაქვთ და გეგმილი, თქვენ დაინახავთ თეთრ უჯრებს თავისუფალს, ეს თეთრი უჯრა იქნება ის დრო, რომელიც შეგიძლიათ თქვენ გამოყოთ კონკრეტულად იმ საკითხებისთვის, რა თქვათ ამ შემთხვევაში ჩვენ საუბრობთ Skyward Community-ზე, იმ გეგმებისთვის და იმ ამოცანებისთვის, რომელიც Skyward Community-ში დაგჭირდებათ პარტნიორულ ბიზნეს პლატფორმაზე მუშაობის დროს, ხო? და ხშირად არიან ადამიანები ამბობენ რომ მე ვარ ძალიან დაკავებული, ძალიან გადატვირთული, ასე ძალიან და ასე შემდეგ და თვითონ ეს ადამიანები შემდეგ აი ამ სქემას რომ აკეთებენ თვითონ აღმოაჩენენ რამდენი თავისუფალი საათი ქონია მე ამ კვირის განმავლობაში ყოველ დღიურად. რამდენი თავისუფალი საათი მქონია. წარმოიდგინეთ, აი ეს თავისუფალი საათები აიღოთ და გამოიყენოთ კიდე დამატებით ამ პლატფორმაზე მუშაობისათვის, რა შედეგს მიიღებთ თქვენ? დატვირთეთ ეს თავისუფალი გრაფები, თავისუფალი საათები და ჩაწერეთ, რომ ამ დროს თქვენ გააკეთებთ დაპატიჟებას იმ ადამიანებთან, ვინც ჩვენ შესახებ არ ეციან. რა თქმა უნდა, ვინიშნავთ ყველაფერს ჩვენს საკუთარ ბლოკნოტში. და ის რაზე და ჩვენ ვილაპარაკეთ, თუ ამას სისტემატურად ვაკეთებთ, სისტემატურად, ეს ნიშნავს, რომ წარმატება არის აუცილებლად იქნება. სისტემატურად მუშაობა დროსთან დაკავშირებით, პირადი პრეზენტაციებით, ახალი ხალხის რეგისტრაციით და დაბადებით, ვებინარების ჩატარებით, ტრენინგების ჩატარებით და პრეზენტაციების ჩატარებით. როცა აღწევ შენ რომ სისტემას პოპულარულად გაზრდი და ახალ პარტნიორებს შემოიყვან, იმუშავეთ ადამიანებთან რეგულარულად, შეხვედრები ჩაატარეთ რეგულარულად და ბიზნეს პარტნიორებთან და სტრუქტურებთანაც სერიოზულად იმუშავეთ. ჩართეთ მუშაობაში და სწავლებაში, რაც მთავარია ჩვენს ბიზნეს პლატფორმაზე და ეს ყველაფერი არის შედეგები, რომელიც მოიდას იმ წარმატებას, რაც თქვენ დაგეგმილი გექნებათ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და მე ვფიქრობ, რომ თუ ასეთი მეთოდით, ესე იგი ჩვენ ვიმუშავეთ, აუცილებლად მივახცეთ წარმატებას. ვისთვის რა არის ეს წარმატება? ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, ხო? ასე რომ ელემენტარული საკითხები, როგორ დავრეკოთ ტელეფონზე, როგორ იმიჯნა კონდა, როგორ უნდა ვილაპარაკოთ ნელა თუ სწრაფად, ხო? ამ ყველაფერზე, ამ დეტალებზე შეიძლება რომ უკვე ახლებთან იმუშაოს ახალმა პარტნიორმა, როგორ უნდა დავამთავროთ ტელეფონზე ზარები, როგორ უნდა ვისაუბროთ, როგორ გავგზავნოთ იმეილზე ინფორმაცია, როგორ უნდა დავსვათ კითხვები, როგორ უნდა მივიღოთ ეს პასუხები, რას ნიშნავს ზუსტი კითხვა, როდესაც დააფიქრებს კლიენტს, ადამიანს, სტუმარს იმ საკითხზე და სხვა კითხვას ასვლა, დახურული კითხვები რას ნიშნავს, ხო? და რა არის საკვანძო მომენტები საუბრის დროს, რომელ საკვანძო საკითხებზე ამახვილებთ ყურადღებას, ეს აუცილებლად. და ასეთი სახით
ჩვენი კომერციული შეთანხმება შედგება და რა თქმა უნდა მიზანი იქნება მიღწეული. დღეს მე მინდა რომ ასეთი სახით დავამთავროთ ჩვენი ტრენინგი. შემდეგ შევხვდებით ჩვენ უკვე აპრილის თვეში. დიდი მადლობა, ვინც ჩვენთან ერთად იყავით. მადლობა ყურადღებისათვის და მომავალ შეხვედრამდე.